ძალიან მიჭირს ეს ერთი კონკრეტული სხვა, იმიტომ რომ ასეთი თავზე ხელაღებული ხელისუფლება მე მართალი გიცხად ბოლო წლებში როგორც ქართული ოცნება არ მახსოვს, მათ ფაქტიურად ოფიციალურად აქვს დეკლარირებული და აღარც მალავენ უკვე რომ ერთადერთი მიზანი რომლისთვისაც ისინი მუშაობენ არის ძალაუფლებაში დარჩენა, თითქმის არც ერთ სფეროში მათ რეალურ საჭიროებებს და რეალურ პრობლემებს და საზოგადოებისა მოგვარების მიმართულებით ნავიჯები არ გადაუდგამთ. ქართული ოცნების ხელისუფლების ძალიან კონკრეტული მოქმედებების, მიზანმიმართული მოქმედებების შედეგი არის ის, რომ საზოგადოებაც რეალურად პოლარიზდება და იხლიჩება. ისინი არც კი ელაპარაკებიან საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც თვლიან, რომ შეიძლება მათი ოპონენტების მომხრე იყოს, ხო? ხალხი გაოგნებული უყურებს, რას იკადრებს ხელისუფლება, კიდე პრინციპში უკვე აღარ ველოდებით იმას, რას იკადრებს რაღაცა აი დეტექტივს რო უყურებ ადამიანი და გამოცნობაზე ხარ, აბა კიდე რას მოიფიქრებ? რაღაც აი ასეთ სანახაობას გთავაზობენ. დღეს ეს ძალიან აშკარაა და საერთოდ აღარ მალავენ და პირდაპირ მათ ოფიციალურ რიტორიკაშიც უკვე გაცხადებულია, რომ ეგრეთ წოდებული ультрамემარჯვენე თუ ეგრეთ წოდებული ультраконсерваტიული ჯგუფები არის პირდაპირ მათი ინსტრუმენტი, მათი ნაწილი. ეს არის მოძალადე ჯგუფები, ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ თავის ისის გატანას ფიზიკური ძალადობით ქუჩაში ადამიანებზე, ყველა იმ ადამიანზე, რომელიც შეიძლება მათ მოეჩვენოთ თავის არასასურველად. ამ პირობებში ხა რა შეიძლება გავაკეთოთ? არის ხოლმე ისე, ეს არ არის ჭადრაკის თამაში. აი მე ესე მithkvams adrec თანამედროვეებთან და ახაც მეორე პრო. ვერ წარმომიდგენია რა მე ჩახლართული სტრატეგია, ახლა რომელსაც დაუპირისპირდებით ჩვენ ხელისუფლების მოქმედებებს, იმიტომ რომ ასეთ სტრატეგიაზე რო ვიფიქრო, რაღაცა მინიმალური თამაშის წესები მაინც უნდა გეგულებოდეს, რომელსაც ორივე მხარე იცავს და ჩვენ ნახეთ, რომ არანაირ თამაშის წესებს აღარ იცავს ჩვენი ხელისუფლება. უნდა დავიცვათ ის ღირებულებები, რაც მოგაჩნია, გასაკრიტიკებელი დავაკრიტიკოთ, ეს უნდა ვთქვათ, რაც არის სწორი პრინციპში, ის უნდა ვილაპარაკოთ. იმედი ჩემი, აი მართალი გითხრათ, ამ სასოწარკვეთ მდგომარეობაში არის ხალხის ადამიანების რაციონალურობა, ისევ უნდა შევძლოთ თანაცხოვრება და საერთო მიზნებისთვის მუშაობა იმის მიუხედავად ვეთანხმებით თუ არა ბევრ საკითხში ერთმანეთს. ეს არის ის რის შეუძლებლობასაც თაგვაგონებს ჩვენი ხელისუფლება ბოლო რამდენიმე წელია.